თქვენზე მაქვს ინფორმაცია, რომ სულ ჯამში 37 წყვილი ჩუსტი აქვს ნაჭამი. მართალია? აბა ეს რა არის? პირველი რაც შევამჩნიე, რომ შემოხვედით, არის დიდი თავი. ეს გამოყვათ თუ თქვენ გაზარდეთ? ბავშვები და თანდაყოლილია, გასაგებია, გიხდება სხვათა შორის არაფერიც. ჩვენი დღევანდელი ეპიზოდის წარდგენი არის MPC, რომელმაც აი ესეთი სნექებით მოგვამარაგა, დიახ, აი ნახეთ რამდენია. ეს გახლავთ 2 კილოიანი შეფუთვა, თუმცა სათითაოდ იყიდება საქართველოს ზოომაღაზიებში, უნდა მოიკითხოთ MPC-ის სნექები. თქვენ ყველაზე ცნობილი ხართ ორი ინფორმაციით. პირველი, ეს არის ბურთი რო გიყვართ. ბურთი გინდა? დიახ, აი ეს მინდოდა ზუსტად თქვენგან მიმეღო. და მეორე, შუქს აქრობთ. მართალია ეს ყველაფერი? მაშინ თუ შეიძლება შუქი ჩააქრეთ რა. შუქი. დიდი მადლობა. ნიჭიერი ყოფილ ხართ ვინ გასწავლათ ნეტა. გასეირნება უფრო გირჩევნიათ თუ ჭამა? გასაგებია, აბსოლუტურად ვალიდურია, მეც ეგრე ვიტყოდი. მოიცა, არა მოძრე, თუ შეიძლება, რა წესია ეხლა ეს? სახეში კოცნა წამყვანთან არ არის რეკომენდირებული. ბუმი გინაჩვალე, მოითბინე, ორი წამით მოითბინე. ამას აქ დავტოვებ, არ წაიკითხოთ. კაი, შეიძლება არაფერი დაგხვდათ. ეს თქვენი საკვები, ხარისხიანი კვება კი გქონიათ ფარმინასი. მიდით. ესე იგი თორი თავი დიდი აქვს, ყურებს ცქვიტავს ბურთის ხმაზე და სახლში დენის გადასახადს უფრთხილდება. მშვენიერია. 10-დან 10. შეგახსენებთ, რომ MPC-ის პროდუქტები შემოაქვს ფეთვერს და გეტყვით, რომ საქართველოს ზოომაღაზიებში შეგიძლიათ შეიძინოთ. დიდი მადლობა, ეს იყო ჩვენი დღევანდელი კორესპონდენტი თორი. მომავალ შეხვედრამდე დაგვიწერეთ შემდეგი ვის გინდათ რომ გავესაუბრო. დიდი მადლობა.